14 მატჩიდან 12 აქვთ მოგებული ამ დარბაზში მასმიძლებს, რაც ეს გუნდი არსებობს, ამიტომ როგორც მოედანზე, ასევე მის მიღმაც გვაქვს დღეს კარგი სანახაობა და აქ მილერის შორის სამქულიანი, რომელიც ჩავარდა. მასმიძელი გუნდი. აბა მილერის მორიგი სამიანი ზუსტია. ქულით მოიგო მასმიძელმა გუნდმა, აქ გადაარჩინა ბურთი სმიტმა, კარგად ითამაშა. აბა სიმონსი პირველი მცდელობა პერიმეტრიდან ჩააგდო. ფინი. მინი გაქცევების მეოთხედი გვაქვს ჯერჯერობით. სიმონსი, მილერის პასუხი, ესე ზუსტია. ვერ ესროლა, სმიტი ამოწეულია, ისევ სიმონსი ესროლა სამიანი ჩააგდო სირენასთან ერთად. შემდეგ სიმონსი მოუწევს, ისევ გადაგდება და ჩააგდო. როკლის ვერ ჩააგდო და აქ სიმონსმა დაუფარა სულაქველიძეს და ვირცხელიანი მარტოდ ფარქვეშ გაიპარა. აქ სიმონსი კარგია, მორიგი დაკარგვა, ვიტუიმანა ზუსტია. იყო კიდევაც. ვერ ჩააგდო მეთიუსმა, სიმონსი შევიდა და ამჯერად ზუსტია 37-34. ჩააგდო ახალციხესთან 3-დან 3, აქ ფოლკნერ სმიტი მიდი და გააჩერე სმიტი ფარქვეშ. ჯელო, შემდეგ ისევ აფციაური. მაისურაძე კარგი რივერსი იყო, ჩაუგდიათ გუნდებს. მაისურაძე ვერ აგდებს, თუმცა თავადვე თამაშობს ძალიან კარგად. სიმონსი პერიმეტრიდან ზუსტია. ტმა კიდევ ერთხელ დააფარა და აქ უკვე ორი ქულით უნდა დაასრულან ეს შეტევა. სტუმრებმა 45-43. და უკვე უნდა დაიწყოს ნელ-ნელა შეტევაზე ფიქრი. სიმონსი, სმიტი და ორი ქულა. უქულოდ არიან ამ მეოთხედში სტუმრები, მილერი კარგია და თავად თუ დაასრულებს, ჩააგდო კიდევაც. სმიტი, ისევ სიმონსი. შევიდა და ჩააგდო კიდევაც. გაგრძელდეს ეს გაქცევა სტუმრების, სიმონსი ისევ სირენასთან ერთად ჩასვა. უკვე მერამდენედ სიმონსმა ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება. ანჯელო შევიდა ჩააგდო, გრძელდება ეს გაქცევა უკვე. შემდეგ გამოუტანა რენსომისთვის უნდა და ეს გადაცემა, თუმცა ანჯელომ ჩაჭრა, თავადვე დაასრულა. სიმონსი, სმიტი მარტო სამიანი ჩააგდო. ფიქრი ბლეკ ფორტრეს. აფციაური. აბა სამქულიანი ჩააგდო. ტროი სიმონსი. გამოუტანა მილერს, მილერის სამქულიანი ზუსტია. ისევ სიმონსი. აბა აფციაური სამიანი ჩააგდო. მილერი, სმიტი უჯარიმო თამაშობენ მასმიძლები, სმიტი აგდებს ორქულიანს და წუთშესვენება.